საქართველოს პარლამენტის და საქართველოს მთავრობის ერთ-ერთი პრიორიტეტს სწორედ საბიუჯეტო ბიუჯეტის ეფექტიანი ხარჯვა და კორუფციის რისკების მინიმიზება. გუნდთან და ბატონ გიორგისთან კონსულტაციით მივიღე გადაწყვეტილება გენერალური აუდიტორის თანამდებობაზე წარვადგინო გიორგი გაბიტაშვილის კანდიდატურა. გიორგი გაბიტაშვილი წლების განმავლობაში მუშაობდა პროკურატურის და ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სისტემაში. 2013 წლიდან იკავებდა გენერალური პროკურორის მოადგილის თანამდებობას, ხოლო 2024 წლიდან გენერალური პროკურორის თანამდებობას. აუდიტორის თანამდებობა ეს გამოწვევა და შესაძლებლობა ჩემთვის ახალი პოზიციიდან ვემსახურო ჩემს ქვეყანას და ჩემი წვლილი შევიტანო სახელმწიფო აუდიტის სამსახურის განვითარებაში. აუდიტის სამსახურის სიძლიერე თავის მხრივ განაპირობებს სახელმწიფო მართვის სისტემის გაძლიერებას, რაც ხელისუფლების ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენს. მადლობა მინდა გადავუხადო სახელისუფლებო გუნდს.